Ucrainelma samkhedroebma bolo 24 saatchi Rusetis armiis 70-atze meti sheteva moigeris. Informatsias Ukrainis sheiaregebuli zalebis genshtabi avtselets. Rogorc Kievshi amboben Rusetis dziritadi zali skmeva kvavats Limanis, Bakhmutis, Avdeevkasa da Marinkis dakavebiskena amimertuli. Rusma okupantebma aseve shezguduli khasiatis sheteva miitanes Kremenaia Svatovos mimertulebitats. Rogorc omis shemstavrel institutshi amerikeli analitikosebi atskhadeben, Rusetis armiam dasakhuli miznis მიღწევა და ზამთრის ბოლომდე დონეცკისა და ლუგანსკის ოლქების სრულად ოკუპაცია ვერ შეძლო. Ამასთან რუსეთი ხერსონის ოლქსაც ბომბავს. დაზიანებულია კრიტიკული მნიშვნელობის ინფრასტრუქტურული ობიექტი. ტრადიციულ ვიდეო მიმართვაში უკრაინის პრეზიდენტმა ამჯერად გაეროს უშიშროების საბჭოში რუსეთის თავმჯდომარეობის საკითხზე ისაუბრა. Სამწუხაროდ ჩვენ გვაქვს აბსურდული და დესტრუქციული ამბავი. Დღეს ტერორისტი სახელმწიფო გახდა თავმჯდომარე გაეროს უშიშროების საბჭოში. Გუშინ რუსეთის არმიამ კიდევ ერთი უკრაინელი ბავშვი მოკლა, ხუთი თვის დანილი. Და ამასთან რუსეთი არის გაეროში უშიშროების საბჭოს თავმჯდომარე. Ეს არის არაფერი თუ არა ასეთი ინსტიტუტების სრული გაკოტრება. Არ არსებობს ტერორის ის ფორმა, რომლისთვისაც რუსეთს ჯერ არ მიუმართავს. Და არ იქნება მიზეზი, რაც შეაჩერებს გლობალური ინსტიტუტების, გაეროს უშიშროების საბჭოს რეფორმას. Romelic momcipta, rom terorist sahemcipos, da nebismier sva sahemcipos, romelic sursi os teroristi, ar sheezlos psoplios ganadgureba.